Gorisot the Metormetes Alcos Archon, Gomisia, Miss Saჩივრები, განიხილა, რაც კენჭის ყრის დღეს საოლქოში შევიდა. Gorigaspis, გაერთიანებულ ოლქში, სულცხრა საჩივარი დაიწერა და ისინი ძირითადად პროცედურულ დარღვევებს ეხებოდა. Საოლქო კომისიის თავმჯდომარის მახლაც მირუაშვილის ინფორმაციით, ერთი საჩივარი იქნა უარყოფილი, ორი ნაწილობრივ დაკმაყოფილ და ხოლო ექვს საჩივარზე დისციპლინური პასუხისმგებლობის სახით შენიშვნა გამოეცხადა სარჩელში მითითებულ პირებს. Რაც შეეხება შემაჯამებელ ოქმებთან დაკავშირებულ საჩივრებს, საოლქო კომისია მათ 4 ნოემბერს განიხილავს. Ბოლო მონაცემებით შედეგები იგივე რჩება და პირველივე ტურში გამარჯვებული ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი გიორგი ხოჯევანიშვილია მას ხმების 55.27% აქვს მიღებული, მეორე ადგილზე კი გაერთიანებული ოპოზიციის კანდიდატი ბადრი ბასიშვილია 27.4%-ით. მოგესწრებათ 2020 წლის 31 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებზე მეთხუთმეტე მაჟორიტარულ ოლქში მთლიანობაში შემოსული იყო 9 საჩივარი, რომელიც პროცედურულ საკითხებს შეეხებოდა და ზუსტად კანონით დადგენილობა დაში დღეს გორის ოლქის საარჩევნო კომისიამ, როგორც ძირითად მას საარჩევნო კომისიამ მოახდინა ამ საჩივრების განხილვა. ეს იყო ასე ვთქვათ, ძირითადად მაინც ოლქების მიერ რეაგირება მოხდენილი როგორც გორში, ასევე კასპში, თუმცა ჩვენ კანონმდებლობიდან გამომდინარე ეს ვალდებულება განვახორციელეთ და მივიღეთ შესაბამის გადაწყვეტილებები. აქედან ერთ საჩივარზე უარი ეთქვა მომჩივარს, ორ საჩივარი ნაწილობრივ იქნა დაკმაყოფილებული, რაც შეეხება ექვს საჩივარს, ექვს საჩივარი დაკმაყოფილებული იქნა მომჩივნების და შეფარდებული იქნა ცალკეულ შემთხვევაში თავმჯდომარის კომისიის წევრების მიმართ დისციპლინარული პასუხისმგებლობის ზომები. Ეს ასე ვთქვათ, პროცედურული დარღვევები არჩევნების შედეგებზე არანაირ გავლენას არ ახდენს. Ეს არის ერთგვარი წვლილმანი, ასე ვთქვათ, პროცედურული დარღვევები, რომელიც ნებისმიერ საარჩევნო პროცესს ახლავს ხოლმე თან. Რაც შეეხება წინასწარ შედეგებს, წინასწარ შედეგები 55%-ზე ცოტა მეტი აქვს ამ დროისათვის წინასწარი შედეგებით ოცნების მიერ წარდგენილი დეპუტატობის კანდიდატ გიორგი ხოჯევანიშვილს. Რაც შეეხება მეორე ადგილზე მყოფ გაერთიანებული ოპოზიციის დეპუტატობის კანდიდატ ბადრი ბასიშვილს, მას 27%-ზე ცოტა მეტი აქვს მიღებული ამ ეტაპისთვის.